Kutaisis budgeti 700 ათასი ლარი გაიზარდა, რის შედეგადაც ქალაქის მთავარმა საფინანსო დოკუმენტმა 71 მილიონ ნახევარზე მეტი ლარი შეადგინა. თანხის გამოყოფა მოხდა რეგიონული განვითარების ფონდიდან მესხიშვილის სახელობის თეატრის ტერიტორიის მოწესრიგების მიზნით. ცდილება შევიდა ასევე ქუთაისის საფეხბურთო კლუბ ტორპედოს დაფინანსებაში, რომელიც 400 ათასი ლარით გაიზარდა. მიმდინარე წლის ბიუჯეტში განხორციელდა ცვლილება, რომლის საფუძველზე შემოსავლითი ნაწილი გაიზარდა 700 ათასი ლარით. შესაბამისად ბიუჯეტმა შეადგინა 71 მილიონ ნახევარზე მეტი, რაც ასევე უპრეცედენტო ციფრი არის ბიუჯეტის შესრულების და დაგეგმვის პროცესში. რაც შეეხება უშუალო ცვლილებებს, აქ ორი მთავარი ცვლილება განხორციელდა. ერთი რეგიონალური განვითარების ფონდიდან დამატებით ქალაქ ქუთაისს გამოეყო თანხა მესხიშვილის სახელობის თეატრის ირგვლივ ტერიტორიის. რაც შეეხება მეორე ერთ-ერთ მნიშვნელოვან ცვლილებას, ეს არის, რომ 400 ათასი ლარი დაემატა ტორპედო შპს ტორპედო ქუთაის. ორი მნიშვნელოვანი ცვლილება იყო დანარჩენი იყო სატენდერო ეკონომიების ხარჯზე ამოღებული და გადატანილი უმნიშვნელო მცირე პროგრამებზე.